მოვდიოდი ვენეციის სასახლიდან და სრულიად შემთხვევით რომის საგამოფენო სასახლეში წავიკითხე ესეთი ბროშურა, რომ აქ ამჟამად მიდის და მიმდინარეობს დოლჩე და გაბანას ნამუშევრების გამოფენა. მთელი ის კულტურაა გადმოცემული, რაც რომს ახასიათებს და ეს ყველაფერი გადმოტანილი აქვს დოლჩე და გაბანას თავის კოლექციაში. გამოფენას ქვია From the Heart to the Hands და როგორც გავარკვიე, გამოფენა დაიწყო რომში 14 მაისიდან და გაგრძელდება 13 აგვისტოს ჩათვლით. მანამდე ეს გამოფენა მიმდინარეობდა პარიზში, შემდეგ მილანში, ახლა კი რომში. მოდი ახლა ერთად ვნახოთ და დავათვალიეროთ თუ როგორია დოლჩე და გაბანას ხელით შექმნილი ნამუშევრები. ბილეთების საყიდლად შემოვედით. ჯერ ჩემს წინ რიგია, ეხლა მივალ და უკვე ვიყიდი ბილეთებს და დეტალებს გაგაგებინებთ. Hello. ერთი ბილეთის ფასი, როგორც გავარკვიეთ, გვერდს 18 евро. უпростоრად 19 евро. მე მოგწადიეთ, ორ ბილეთში გადავიხადეთ 38 евро მომცეს ბროშურა, სადაც ასევე 14 ლოკაციაა. დოლჩე და გაბანას გამოფენის სხვადასხვა ოთახები. აქ პირველი ვიწყებთ დოლჩე და გაბანას handmade ქმნილებებით და შემდეგ ეს ოთახებია დაყოფილი სხვადასხვა თემატიკით და 14-ვე ოთახს აუცილებლად მოვინახულებ თქვენთან ერთად. წავედით. მოკლედ, მიმითით ეს საიდანაც უნდა შემოვიდე, გავიარე რეგისტრაცია და უკვე ისეთ სილამაზეს ხედავ, ცოტა არ იყოს და რაღაცნაირად მგონია, რომ საერთოდ სხვა სამყაროში ვარ. პირველი ოთახი ეს არის დოლჩე და გაბანას handmade. ანუ აქ რასაც ხედავთ, ყველაფერი არის დოლჩე და გაბანას მიერ ხელით შექმნილი სამკაულებიც და კოსტიუმებიც. ეხლა როგორც ხედა უნდა გადავინაცვლოთ, სწორედ აქეთ არის მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე ოთახები. მეორე ოთახი ეძღვნება glass workings და ხელოვნებას, ანუ შუშის ხელოვნება დაახლოებით ესეა. თუ რა იგულისხმება ამაში, ამას თქვენთან ერთად მეც გავიგებ და დავათვალიერებ. სიცილიის ტრადიციულ ოთახში ვინაცვლებთ. საოცარი ფერადოვნებაა. აი ესეთი, ყველას რომ გისურვებთ ესეთ ფერად ცხოვრებას. მილანის გულში უნდა გადავიდეთ. მილანის გულიდან გადავინაცვლოთ ოპერაში. ესე დაარქვა კოლექციას, რომელიც დოლჩე და გაბანამ შექმნა. რომის ოპერაში ვიმოგზაუროთ დოლჩე და გაბანას ნამუშევრები. მე იქ დავჯდები და ოპერას ვუყურებ. მართალია აქ მოქმედება ცოცხლად არ მიმდინარეობს, მაგრამ აი ამ კოსტუმებით მთლიანად არის ნათქვამი ყველა მოქმედება.
გამოვიარეთ 8 ოთახი. ყველა მართლა ერთმანეთზე შთამბეჭდავი სანახაობა იყო. ეხლა უნდა გადავიდეთ მე-9 ოთახში, სადაც წარმოდგენილია დიზაინერების ნამუშევრები და ის ორნამენტები, რითიც იქნება ყველა ის დეტალი, რასაც დოლჩე და გაბანა ქმნის. ნამდვილ სამკერვალოში უნდა შევიხედოთ ახლა. იქ სადაც ყველაფერი იქნება. ეხლა უკვე უნდა გადავინაცხოთ, სადაც არქიტექტურა არის შერწყმული დიზაინთან. რომის არქიტექტურაზეა საუბარი. უკვე ჩამოვედით ახლა უკვე ოთახში, სადაც როგორც ქალის, ასევე მამაკაცის თეთრეულს ქმნიდა დოლჩე და გაბანა. ქმნიდა არა ქმნის. უბრალოდ ეს ის ესკიზებია, რომელიც გალერეის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია და მოდი დავათვალიეროთ. მოდი ჯერ შევიდეთ მამაკაცების ოთახში. ეხლა გადავინაცვლოთ და ვნახოთ ქალის თეთრეული როგორ იქმნებოდა დოლჩე და გაბანას მიერ. მიმზიდველად გამოიყურება, მინდა გითხრათ. თან აქ პატარა ეკრანებზე გადის პატარა, ასე ვთქვათ, ჩვენება, ვიდეო ისტორია. ეს ყველაფერი როგორ იქმნება, შემდეგ ამისთვის როგორ იღებენ ფოტო და ვიდეო მასალას, როგორია გადაღებების პროცესი. ყველაფერი ეს არის ხელით შექმნილი. ამიტომ არის ამდენად დასაფასებელი, ამიტომაც გამოიფინა გალერეაში და ასე მოივლის ალბათ ძალიან ბევრი ქვეყნის გალერეებს და ძალიან ბევრ ადამიანს მიეცემა საშუალება. ყველაზე მთავარი ჩემთვის კი ის არის, რომ მე მომეცა ამ ყველაფრის ხილვის საშუალება, ძალიან გამიმართლა სრულიად მოულოდნელად და აუცილებლად გაგაცნობთ ყველაფერს თქვენ. გაცნობთ, თქვენთან ერთად დავდივართ, თქვენთან ერთად მოგზაურობ ამ სილამაზეში, ამ დიდებულ სამყაროში. გადავინაცვლოთ მე-13 ოთახში, უფრო სწორად კინოთეატრში, სადაც დოლჩე და გაბანას კინოა მიძღვნილი მათ შემოქმედებაზე, მათ მუშაობის სტილზე, მათ კულტურაზე, მათ მოდელებზე, ყველაფერზე და ერთად ვუყუროთ. წავედით. კინოჩვენება უკვე დაწყებულია, მგონი ცოტა დაგვაგვიანდა, მაგრამ არა ვიოს. ეს მანეკენი ისე მიყურებს, მე მგონი ჩემი ჩაცმულობა არ მოეწონა. მოვედით ბოლო მე-14 ოთახში, კინოს მერე გადმოვინაცვლეთ აქ არტე სარტა, The Art of Sardinia. სარდინიას სტილით შექმნილი ნამუშევრები.
მეტი საინტერესო ვიდეოს სანახავად არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი.